ნაციონალურ მოძრაობაში დაანონსებული დიდი ცვლილებები კი საკადრო გადაადგილებებით იწყება მას შემდეგ, რაც მელიას ფლანგის წევრებმა პოლიტიკური თანამდებობები დატოვეს. ჩნდება კითხვები, ვინ ჩაანაცვლებს მათ და როგორ გაგრძელდება ეს პროცესი დედაქალაქსა და რეგიონებში. თანამდებობებიდან გადამდგარი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე პარტიაში რიგით ჯარისკაცებად რჩებიან და მონაწილეობას მიიღებენ საერთო ბრძოლაში სააკაშვილის გათავისუფლებისთვის. ახლა ასევე საინტერესოა, დაჩქარდება თუ არა პოლიტსაბჭოს მოწვევა, რადგან ცნობილი გახდა, რომ თავმჯდომარის პოსტი დატოვა კობა ნაყოფიამ. მოლოდინების შესახებ ნინო ვარძელაშვილი ხსლად მოგვიყვება. დიახ, რაც შეეხება პოლიტსაბჭოს ხდომას, როგორც ჩანს, პოლიტსაბჭო გამართება მარტში, მას შეოდესაც ეს იყო დაგეგმილი, თუმცა მანამდე პარტია გეგმავს, რომ გამართოს ყრილობა, რომელზეც მოხდება ცნობად მიღება ლევან ხაბეიშვილის, როგორც ახლად არჩეული თავმჯდომარის, უკვე იურიდიულად ყრილობაზე გაფორმდება ამომრჩეველთა ეს გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ გახდა ცნობილი. რაც შეეხება პარტიის გეგმებს, როგორ გააგრძელებს პარტია ფუნქციონირებას, დღეს ეს კითხვა ჩვენ დავსვით, რა თქმა უნდა, პარტიაში გვითხრეს, რომ პარტიის პარტია გააგრძელებს ფუნქციონირებას და თანამდებობიდან ვინმე წასვლა ამას ხელს ვერ შეუშლის, რადგან არ არის ესეთი ტრადიციული გადაბარება, არ იქნება ტრადიციული გადაბარების პროცესი. პარტიაში რჩებიან ის პოლიტიკურ თანამდებობებს სხვა პირები, რომელთაც შეუძლიათ იგივე საქმის გაგრძელება, გვითხრეს ჩვენ დღეს ნაციონალურ მოძრაობაში. ასევე აქ ჯერჯერობით არ გამოჩენილა ახლად არჩეული თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, თუმცა ხაბეიშვილის გუნდის წევრები, მისი საარჩევნო შტაბის წევრები უკვე მოვიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში ამ დრომდე არჩანან ასევე ის ადამიანები, რომლებმაც გუშინ დატოვეს პოლიტიკური თანამდებობები, ძირითადად რომლებიც მხარს უჭერდნენ ნიკა მელიას და მის საარჩევნო შტაბში შედიოდნენ, ვინც მოვიდა, ანუ ლევან ხაბეიშვილის გუნდი, ამბობს, რომ ძალიან მალე წარადგენენ გეგმას, თუ როგორ აპირებენ ბრძოლის გაგრძელებას. პირველადი ამოცანა, როგორც წინასწარვე იყო გაცხადებული, ეს არის მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლება, მისი გადაყვანა სამკურნალო საზღვარგარეთ და სწორედ ამ მიზნის შესასრულებლად აპირებენ, რომ წარადგინონ კონკრეტული გეგმა, როგორც დღეს გიორგი ბოტკოველმა თქვა, გეგმის ნაწილი იქნება ყველა კონსტიტუციური გზა, რომელიც არსებობს საქართველოს კანონმდებლობაში. არავის ხარ მიუთითებია, რომ ვინმე სან თანამდებობა უნდა დაეტოვა, ან რაღაც უნდა გადასულიყო პასიურ რეჟიმში, პირიქით, ეხლა უფრო მეტი აქტიურობის დროა და უფრო მეტი ერთად ბრძოლის დროა. ჩვენი ბრძოლის წარმატებაც სწორედ მიმაჩნია, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადარჩენა და რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის დასრულება. მთავარი ბრძოლის მეთოდების პრინციპი უნდა იყოს არა ბევრი ლაპარაკი, არამედ ბევრი საქმე. და ამიტომ ამ საქმეში იგულისხმება, რა თქმა უნდა, საპროტესტო აქციები, საპროტესტო то мухти да, ратко онда, ჩვენი აქტიური მუშაობა ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან, რომელიც ასე მოწადინებულია, რომ ჩაერთოს ამ პროცესში. ხოლოდ თავმჯდომარე შეიცვალა, პარტიას ყავს გენერალური მდივანი, პარტიას ყავს რეგიონალური ხელმძღვანელი და აპარატის თანამშრომლები, რომელმაც აიღეს პასუხისგებლობა დატოვეს თანამდებობა, ეს მათი უფლებაა, რა თქმა უნდა, თუმცა პარტია გააგრძელებს მუშაობას აქტიურად მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის. უახლოეს მომავალში თავად ლევან ხაბეიშვილი საზოგადოებას გააცნობს, თუ რა კონკრეტულ მოქმედებას ვაპირებთ. რა თქმა უნდა, ვაპირებთ ყველა კონსტიტუციური უფლების გამოყენებას და მშვიდობიანი გზით ბრძოლას. პარტია გახდება უფრო ეფექტური ინსტრუმენტი იმ ადამიანებისთვის, ვინც მზად არის ქართულოცნებასთან ბრძოლაში შევიდეს, შემდეგ მზად იქნება, რომ უკვე ხელისუფლება გადაიბაროს და რა თქმა უნდა, ყველა ის გეგმა, რომელიც ლევანმა ისაუბრა, პასუხის ვადაში იქნება შესრულებული. მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა ოპოზიციურ პარტიასთან და რა თქმა უნდა, სათავართ ვითანამშრომლოთ კი, რომ ვიბრძოლოთ იმ ადამიანებთან ერთად, სამ პარტიას წარმოადგენენ წლებია და როგორც ნახეთ, არავის პარტია არ დაუდევები, ისინი აგრძელებენ ჩვენთან ერთად ბრძოლას. როგორც მოისმინეთ, ლევან ხაბეიშვილის გუნდი ამბობს, რომ ისინი აპირებენ თანამშრომლებს როგორც პარტიის წევრებთან, იმ წევრებთან, რომელმაც გუშინ დატოვეს თანამდებობები და არ უცხადებდნენ ხარდაჭერას თავად ხაბეიშვილს, ასევე აპირებენ თანამშრომლებს სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ოპოზიციურ პარტიებთან, რომელთაც ერთი მიზანი აერთიანებთ, როგორც მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, ასევე ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან დაკავშირებით. რა გეგმით აპირებს იბრძოლოს ხაბეიშვილი, ეს უკვე ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც ის წარადგენს გეგმას, მანამდე კი გუშინ ცნობილი გახდა, რომ კობა ნაყოფია პოლიტსაბჭოს თავმჯდომარემ დატოვა თანამდებობა, ისევე როგორც ნაყოფია ტოვებს პოლიტიკურ საბჭოს, თუმცა ის ამბობს, რომ პარტიაში რჩება რიგით წევრად.